მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე, რასაც გულით ინატრებდით, ოცნების ასრულების პერსპექტივა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული ეს შეკითხვები. იქნება დასმული 6 შეკითხვა, ეს შეკითხვებია. პირველი შეკითხვა, თქვენ და ეს ოცნება რამდენად ახლოს არის, ან რამდენად რეალურია მისი ასრულება. მეორე შეკითხვა, თქვენი პოტენციალი ამ ოცნების მიღწევაში. მესამე შეკითხვა, ოცნებას, რომელსაც უნდა ან არ უნდა თქვენ ცხოვრებაში შემოსვლა. მეოთხე შეკითხვა, ოცნების ასრულების ტაქტიკა. მეხუთე შეკითხვა, როგორ ხედავთ ტარო ოცნების ასრულების შემთხვევაში. და მეექვსე შეკითხვა, ეს არის სამყაროს ხელი შეწყობა თქვენი ოცნების ასრულებაში. ნახოთ აბა. თქვენ და ეს ოცნება. მე მგონი ჯობი ამ შემთხვევაში ჩვენ გავშალოთ ოშოძენ ტარო. ეხლავე მოვიმარჯვებ ოშოძენ ტაროს. აი ჩვენი ოშოძენ ტაროც მომიდა. ой, ара შემეშალა უკაცრავად, ეს ტარო ზელანდი მომიტანე უკაცრავად. ესე იგი, თქვენ წინაშია ოშოძენ ტარო. და უნდა გავშალოთ ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე, ვიმეორებ, რასაც გულით ისურვებდით, ინატრებდით, ოცნების ასრულების პერსპექტივა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა, თქვენ და ეს ოცნება რამდენად ახლოს დგას, ან რამდენად რეალურია მისი ასრულება თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ აბა. მარცხენა ხელით ამოვიღებ არკანებს, რამდენადაც მარცხენა ხელი ახლოს არის ქვეცნობიერთან. მარცხენა ხელი უკავშირდება მარჯვენა ტვინის მარჯვენა ნახევარ სფეროს, რომელიც პასუხისმგებელია აი ესეთ ქვეცნობიერ პასუხებზე, კონკრეტულ შეკითხების პასუხებზე. ესე იგი, თქვენ და ეს ოცნება რამდენად ახლოს არის თქვენთან, ეს ოცნება და რამდენად რეალურია მისი ასრულება. პირველი. მეორე შეკითხვა. თქვენი პოტენციალი ამ ოცნების მიღწევაში. მეორე. მესამე. ოცნებას, რომელსაც უნდა ან არ უნდა თქვენ ცხოვრებაში შემოსვლა. ნახოთ აბა, უნდა თუ არ უნდა. მესამე. მეოთხე, ოცნების ასრულების ტაქტიკა. რას გირჩევთ ტარო, ხო? რა ტაქტიკას გარნახობთ? მეხუთე, როგორ ხედავთ ტარო ოცნების ასრულების შემთხვევაში? და მეექვსე, სამყაროს ხელის შეწყობა, სამყაროს მხრიდან ხელის შეწყობა თქვენი ოცნების ასრულებაში. პირველი. თქვენ და ეს ოცნება რამდენად ახლოს არის თქვენთან და რამდენად რეალურია მისი ასრულება. რამდენად ახლოს არის თქვენთან და რამდენად რეალურია მისი ასრულება. ახლოს არის თქვენთან. ძალიან ახლოს არის თქვენთან, იცით, თქვენს გულშია, თქვენს გონებაშია. და ეს ეხება ადამიანს, ან სიტუაციას, აი რაღაცა მოვლენას თქვენ ცხოვრებაში. აი მთლიანად ჩართული ხართ აი ამ სიტუაციაში, ამ ოცნებაში. მთელი გულით, მთელი სულით. ოთხიანი, ეს არის დაკავშირებული ოთხ ადამიანთან, ან ორ ადამიანთან. აი წყვილი, წყვილს რომ შეადგენდეს აი ეს ადამიანები, ან ორი, ან ოთხი, ან ექვსი.
უფრო 4, რაღაც აი ესე. ნახეთ. ჰარმონიზირებული ურთიერთობა. შეიძლება ეს მოიაზრებოდეს ეს კარტი რაღაცა სიტუაციასთან. თქვენი ჩანაფიქრი აუცილებელი არ არის პირად ურთიერთობას უკავშირდებოდეს. შეიძლება უკავშირდებოდეს კარიერას, ბიზნესს, საქმიანობას, ხო? აი რაღაცა 4-თან არის დაკავშირებული. შეიძლება 2, კომპანიონი, პარტნიორი, ინვესტორი, ну, რა ვიცი, დამფინანსებელი 2, აი ხო ხვდებით რაღაცა ესე. შეიძლება იყოს საუბარი 2 თაყვანისმცემელზე, მაგალითად, რომლებზედაც არჩევანი ვერ გაგიკეთებიათ. ორივე მისაღებია თქვენთვის, მაგრამ აქედან რომელიღაცისკენ მაინც უფრო იღრებით, ასე ვთქვათ. მოდით ახლა შევხედოთ შემდეგ მეორე თქვენი პოტენციალი ამოცნების მიღწევაში. თქვენი პოტენციალი ამოცნების მიღწევაში, დიდი პოტენციალი გაქვთ ოცნების მიღწევაში. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც არიხევს უკან, ნებისმიერი დაბრკოლების შემთხვევაშიც კი. უკან არიხევს. Ну, დასახმული გაქვთ მიზანი და მიდიხართ წინ. ძალიან ამბიციური ხართ ამავე დროს. ძალიან მიზანმიმართული, ძალიან მიზანდასახული. მეორე, მესამე, ოცნებას, რომელსაც უნდა ან არ უნდა თქვენს ცხოვრებაში შემოსვლავ. ნახოთ, აბა უნდა თუ არ უნდა. ოცნებას, რომელსაც უნდა თუ არ უნდა. როგორც ხედავ, ეს არის ეს ოცნება არის დაკავშირებული თქვენს პირად საკითხებთან. პირად საკითხებთან და ამ ოცნებას უნდა თქვენთან შემოსვლა, რა თქმა უნდა, ეს არის თქვენი ოცნება. შეიძლება ეს იყოს შვილის ყოლა. შეიძლება ეს იყოს საყვარელ მამაკაცთან ურთიერთობა, თუ მამაკაცი მიყურებს, ну, ქალთან ურთიერთობა, ქალთან დაოჯახება, გამრავლება, შვილის ყოლა, ისმით. მაგრამ ეს არის თან მოთმინება, იცი, რაღაც მოლოდინის რეჟიმში ყოფნა. ეს მე რამდენი შეკითხვა იყო? ეს არის მესამე შეკითხვა. ესე ოცნება, რომელსაც უნდა ან არ უნდა თქვენ ცხოვრებაში შემოსვლა. კი ბატონო, უნდა. მე ვიტყოდი, რომ უნდა შემოსვლა. შემდეგ ნახოთ. მეოთხე. ოცნების ასრულების ტაქტიკა. ოცნების ასრულების ტაქტიკა. ოცნების ასრულების ტაქტიკა აქ ჩანს აი ესეთი. უნდა მოუხმოთ სიმშვიდეს, არ უნდა დაიძაბოთ, უნდა მიენდოთ ბედს, გაწონა სწორდეთ და სამყაროსთან დაამყაროთ ჰარმონიული, სულიერი კავშირი. გესმით? და არა ძალადობრივი, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ეს თქვენ ცხოვრებაში და სხვანაირად რომ არ შეიძლება. გესმით? აი ესე მიდგომა ამ საკითხთან არ გამოგადგებათ. ნებაზე მიუშვით სიტუაცია და თვითონ მოვა. მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, ამბიციის და ძალდატანების გარეშე. სად ვიყავით აქ, ხო? მეოთხე, მეხუთე, როგორ ხედავთ დარო ოცნების ასრულების შემთხვევაში? როგორ ხედავთ? ნახოთ აბა. ოცნების ასრულების შემთხვევაში. აქ ამოვიდა ესეთი არკანი. თქვენი ზეიმი. სულის ზეიმი, ხორცის ზეიმი, სულის და ხორცის ზეიმი, ну, ფაქტიურად ფიზიკური სხეულის და სულის ზეიმი ჩანს აქ თქვენი. ემოციები უმაღლეს დონეზე. ოცნების მიღწევა, რომელიც რაღაცას ნაყოფს გამოიღებს, გესმით, რაღაც კიდე გავრცელდება ეს, გაიზრდება. რაღაც აი მომავალი აქვს რაღაც გრძელი მომავალი. ეს არ არის მოკლე ვადიანი ემოცია. ამას აქვს განვითარება. ნერვთაც ეს არის მესამე არკანი. სამი არის ყოველთვის რაღაც განვითარებადი. რომელსაც მოყვება კარგი პოზიტიური სულები. შეიძლება გამრავლება, შვილის ყოლა, ან შეიძლება თუ დაუშვათ სიტუაციასთან დაკავშირებით ოცნებობთ, მაშინ შეიძლება ის იყოს აი რაღაც ამ სიტუაციის პოზიტიურად განვითარება. ვისაც რა გაქვთ ახლა ოცნებაში დასახული მიზნად, აი მისი განვითარება და გამრცობა პოზიტიურად. მე-6-ე სამყაროს ხელი შეწყობა თქვენი ოცნების ასრულებაში. ნახოთ აბა, რამდენად ჩანს
სამყაროს ხელის შეწყობა თქვენი ოცნების ასრულებაში შეხედეთ. ნახეთ. ახალი ხედვა ბედნიერებისკენ. ახალი ხედვა, რასაც ამდენხანს ვერ ხედავდით. თითქოს რაღაცა გაგინათდება თქონება. რაღაც მივფიქრობ, რომ ამ თქვენს ახალ რაღაც სიახლებს, რაც აი ბედნიერებასთან არის დაკავშირებული, ხო? წინ უძღოდა ცოტა გულის ტკივილი. ცოტა ისეთი მძიმე წარსული. ნახეთ, ხედავთ, აი ეს თქვენ ხართ დაცემული. და ფეხზე დგებით. ფეხზე დგებით, შეიძლება ითქვას მეორე სუნთქვა. მეორე სუნთქვის ტოლფასია ეს რაღაც ახალი, რაც იწყება თქვენ ცხოვრებაში. ეს არის თქვენი ოცნება. ოცნება, რომელიც გავს მეორე სუნთქვის გაღვიძებას თქვენში, თუ რაღაცა ახალი ცხოვრების ეტაპი იწყება, ცხოვრებისული ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში, გესმით? ახალი ბედნიერება სამყაროსთან ახლოს დგომა. ნახეთ, სამყარო როგორ ახლოს დგას თქვენთან, შეხედეთ და თქვენი ყურებით აი პირდაპირ სამყაროში ხართ შეჭრილი. ესე იგი, ეს რომელი პასუხია? ეს არის პასუხი ამ შეკითხვაზე: სამყაროს ხელის შეწყობა თქვენი ოცნების ასრულებაში. ვიტყვირო კი, დიდი თანადგომა სამყაროს მხრიდან თქვენი ოცნების ასრულებაში. უზარმაზარი თანადგომა. თქვენ ამას იმსახურებთ და მიიღეთ ეს მადლი დიდი სიყვარულით და გაურთხევით. ილაპარაკეთ ცოტა ამ მადლზე, იმიტომ რომ ეს თქვენ გეკუთვნით და ბევრი ლაპარაკი უბრალოდ ძალას დაუკარგავს ამ ბედნიერებას. ეს არის თქვენი და ეცადეთ, რომ შეინარჩუნოთ, რაც შეიძლება დიდხანს, პოზიტივში, სიყვარულში, ღვთის მადლში. მადლიერება გამოხატეთ სამყაროს მიმართ და აი ჩაიხუტეთ ეს ბედნიერება გულში და იცხოვრეთ აი ამ ბედნიერებაში. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის, შემოკარგებო. Ну, акედან შემიძლია აი ესეთი. ყველა კარგია, ყველა არკანი კარგია, არც ერთი არ არის ნეგატიური. ყველა კარგია, რომელი ამოვიღო არც კი ვიცი. ესეც კარგია, ესეც, ყველა ხუთივე, 1 2 3 6 არკანი ამოვიღე და 6-ივე ერთმანეთზე უკეთესი. აი ნახეთ, პროგრამა თქვენთვის შედგა. გადაუღეთ ფოტო, დასკრინეთ და შეინახეთ. დასკრინეთ და შეინახეთ, ეს არის თქვენთვის. თქვენი მომავლისთვის, თქვენი ოცნების ასრულების პერსპექტივა. სამყაროს თანადგომა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა თქვენთვის და ვისაუბრეთ, რასაც გულით ინატრებდით, ეხლა ოცნების ასრულების პერსპექტივა. პასუხი იყო მართლა დადებითი, რომ აი ეჭვი არ შემპარვია, ისეთი პასუხი მოდიოდა, მткиცეთ, ინფორმაცია იყო, რა თქმა უნდა, პოზიტიური. ოცნების ასრულების პერსპექტივა, დადებითი პასუხი. დიდი პროცენტულობით პერსპექტივა არის დიდი შანსი ამ ოცნების ასრულების თქვენ ცხოვრებაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ და დააწკაპეთ, მოიწონეთ და ლაიქეთ. ეს მოწონება, ეს მადლიერების გამოხატულება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუნდაც და ტაროს არხის მიმართ, რაც აუცილებელია და საერთოდ არამარტო ტაროს მიმართ, საერთოდ ზოგადად ცხოვრებაში, რას იკეთებით მოდის თქვენ ცხოვრებაში, ყველაფრისთვის მადლიერება უნდა წარმოთქვათ სამყაროს წინაშე, ღვთის წინაშე. მადლობთ ღმერთო, მადლობთ სამყარო ამ სიკეთისთვის, ამ მადლისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ უშუალოდ აი ამ შეკითხვებზე მიღებული პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რა დროს როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ამა თუ იმ სიტუაციაში დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან, ესა თუ ის ადამიანი შემოუშვათ თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, ენდოთ თუ არა ვინმეს,
წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ კონკრეტულ საქმეზე, დღეს კონკრეტულად, ან ვთქვათ ორი დღის მერე. აი ესეთ შეკითხვებზე პასუხები გექნებათ თქვენ. გადმოგეცემათ აგრეთვე შევადგენ თქვენს თვალწინ პროგრამას, რომელიც იქნება ერთგვარი გზანკვლევი თქვენთვის ამა თუ იმ საკითხში. Რომ აი ამანაც იმუშაოს აი ამ პროგრამამ, დაროს პროგრამა. Minda gisurot jamrteloba, bedinireba, kargat qopna da ghtis parveloba konodet. Momoval shekhvedrande.